მამულიშვილნო, მართლმადიდებელნო, გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, სრულიად საქართველოს, ქართველ ერს, საქართველოსა და საქართველოს ფარგლებს გარეთ. დღეს ჩემი მიმართვა ქართველი ერის საჭადრაკო კლუბებისადმი არის, საქართველოსა თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ. 20-25 წლის 25 მაისს ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩხერიის მთავრობის ბრძანებულებით მისი პრემიერის ახმედ ზაკაევის ბრძანებით ქალაქ ანტვერპენში 20-25 წლის 25 მაისს ბელგიაში ტარდება საერთაშორისო საჭადრაკო ტურნირი მიძღვნილი ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩხერიის ღირსების ორდენის ლაურეატის ერთიანი კავკასიის თავისუფლებასა და დამოუკიდებლობის ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის და საქართველოს რესპუბლიკის ერთადერთი კონსტიტუციური და ლეგიტიმური პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას სახელობის საერთაშორისო ტურნირი. ჭადრაკის კლუბებს თუ საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას შეუძლიათ მიმართონ ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩხერიის წარმომადგენლობას ქალაქ ანტვერპენში, ბელგიაში, ასევე საჭადრაკო კლუბებს საქართველოსა თუ ემიგრაციაში. ასევე შეგიძლიათ მომართოთ მე როგორც მესენჯერში, ისე WhatsApp-ში. ჩემი პირადი ტელეფონია +1 770 256 62 14. რომელშიც მიიღებენ სრულიად კავკასიის რესპუბლიკებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლობის ჭადრაკის კლუბები თუ ფედერაციები.